ქუჩურად რო ვთქვათ, ნავაროტკებს რო ვეძახით. აი ავტომობილს იმდენი რამე აქვს, მე მაგალითად 3 დღე მინდა გავერკვიო ერთ ავტომობილს, იმდენი რამე აქვს, ფუნქციები. და აი ჩემი გოგო ბიჭები ამას ყველაფერს უხსნიან მომხმარებელს და ჯერ არ ვყოლია ისეთი, არ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ ვინმე უკმაყოფილო იყოს ელექტრო და თუ გინდა ნებისმიერი სხვა საწვავის ავტომობილებით. დიდი მადლობა. მადლობა, ნამდვილად ძლიერი გუნდი გვყავს და მადლობა მათ. როგორ ფიქრობთ, რადგან ელექტრომობილების გაყიდვა ბაზარზე საგრძნობლად გაიზარდა, საწვავის დისტრიბუტორები ცოტა ხომ არ განაწყენდნენ? უყურე როგორ არის, უნდა შეეგუონ. უნდა შეეგუონ, იმიტომ რომ რაც არ უნდა მოხდეს დედამიწის ზურგზე, აი ეს იმდენად მძლავრად წამოვიდა ელექტრომობილები და ხალხმა გაუგო გემო, რომ ეს არ შენელდება პირიქით, უფრო გაფართოვდება და ახლა როგორ არის იცით? საწვავზე მომუშავე ავტომობილების მეპატრონეები კი არა, თვითონ იმის საწვავის მეპატრონეები, რა თქმა უნდა, უკმაყოფილო იქნებიან, მაგრამ მთავარია, კიდევ ვამბობ, ჯანსაღი კონკურენცია და საქართველოში იყოს ავტომობილები ელექტრო, იმიტომ რომ იმდენად ცუდია გამონაბოლქვი ჰაერის მიმართულებით, რომ ეს აუცილებელია და ამას კიდევ მეტი სახელმწიფოდან უნდა ხელი შეწყობა. მე რო ვიყო მაგალითად ხო სახელმწიფო, 100ჯერ უფრო მეტს შევუწყობდი ხელს, ვინც ელექტრომობილების ბიზნესს განავითარებს. ეს შვედეთში და მთელ ევროპაში და მთელ მსოფლიოში ესეა, რომ ყოველ დღე იზრდება ავტომობილების გაყიდვები და ხარისხიც. რაც იყო გუშინ, ის დღეს არ არის. რა თქმა უნდა. მადლობთ. მადლობა. და ბოლოს, რას ეტყოდით თქვენს ერთგულ მაყურებლებს და იმ ადამიანებს, რომლებსაც ძალიან უყვარხართ და ამას გრძნობთ ყოველთვის, როცა გადიხართ თუნდაც გარეთ ან სადმე. მე პირველ რიგში, აი, კაცურად, მე იცი შენც და მთელმა საქართველომ, რომ არასდროს არავისი პათხალიმი არ ვყოფილვარ და არც ვიქნები. მე რო პათხალიმი ვყოფილიყავი, 700 ჯერ შემომთავაზეს დეპუტატობა. მაგრამ ის კაცი არ ვარ, ესეთი კაცი არ ვარ. მე ვარ კაცი, რომელიც რასაც შეგპირდები, ყველაფერს გავაკეთებ. თუ შენ გიყვარს ხალხი, ხალხი შეგიყვარებს შენ. ყველა დიდი და პატარა უნდა ფიქრობდეთ ხალხზე, მოსახლეობაზე და ზოგიერთი იტყვის ისა მაგინეებს არ უყვარვარ,.